თქვენ გსურთ იყოთ დაცული. ჩვენ გირჩევთ, რა არის ამისთვის საჭირო. ჩვენ საუბრობთ კანონზე. ყოველ ოთხ შაბათს 13 საათსა და 10 წუთზე ეთერში კანონის დროა. თქვენს პრობლემებს პროფესიონალ იურისტებთან ერთად განიხილავს ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი. კანონის დროა. გადაცემის სპონსორია NBI Outsourcing Consulting. უცხოეთი იურიდიული და საბუღალტრო სერვისი, გამოცდილი პროფესიონალები, კონფიდენციალურობა, ოპერატიულობა. NBI Outsourcing Consulting. თქვენი დახმარება ჩვენი პროფესიაა. პროფესიონალური დახმარება კი ყველა სჭირდება. NBI Outsourcing Consulting. ტაშკენტის 10. ტელეფონი 237 92 38. დღეს 4 შაბათია პირდაპირ ეთერში ბრუნდება გადაცემა კანონი. მე მისი წამყვანი თამარ აბრამიშვილი ვარ. არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების სპეციალურ კოდექსზე, კოდექსი გუშინ სისხლის სამართლის სისტემის რეფორმის უწყებათაშორისი საკოორდინაციო საბჭოს ხდომაზე განიხილეს ღონისძიება საბჭოს წევრებთან ერთად საქართველოს აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების, ასევე სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი 18 წლამდე ასაკის მოზარდებისთვის სპეციალიზირებული ევროპული სტანდარტებისა და ბავშვთა უფლებების დაცვის კონვენციას და შესაბამისობაში მოყვანილი მართლმსაჯულების სისტემის შექმნას ითვალისწინებს. თემაზე დღეს ჩვენ ვისაუბრებთ იუსტიციის მინისტრის მოადგილე ალექსანდრე ბარამიძესთან, თუ კონკრეტულად რას გულისხმობს არასრულწლოვანთა მიმართ ახალი პოლიტიკის გატარება. მოგესალმებით ბატონო ალექსანდრე, ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ძალიან საინტერესო თემაა, რომელიც დავაანონსეთ არასრულწლოვანთა მიმართებაში სახელმწიფო პოლიტიკა და ცვლილებები. თუმცა გუშინ მომხდარი ფაქტის შემდეგ არ შემიძლია, რომ არ დაკისვათ კითხვა იური ვაზაგაშვილის გარდაცვალებასთან დაკავშირებით. იყო ქალბატონ თეა წულუკენის ინტერვიუ, სადაც ის აცხადებდა, რომ ძალიან დაგვიანდა სამართლიანობის აღდგენა, პროკურატურასთან დაკავშირებით აკეთებდა გარკვეულ მინიშნებებს. თუ გაქვთ ინფორმაცია, რა ეტაპზეა ზოგადად გამოძიების პროცესი ზურაბ ვაზაგაშვილის გარდაცვალების, იგივე იური ვაზაგაშვილის გარდაცვალების ფაქტთან დაკავშირებით და ზოგადად როგორ შეფასებას გააკეთებთ და რა კომენტარს გააკეთებდით გუშინ მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით? Ეხლა ეს არის მართლა შემაძრწუნებელი ფაქტი, ეს არის ფაქტი, რომელიც არის გამოწვევა სახელმწიფოსა და საზოგადოების მიმართ. ყურადღებას იმსახურებს ფითავხედა და ცინიზმი იმ ხალხის, ვინც ეს ჩაიდინა. ეს მართლა საოცრებაა, რომ მამა მოკლეს შვილის საფლავზე, თვითონ მოკლული, უმოწყალოდ მოკლული შვილის საფლავზე, შეიძლება ითქვას დააკლეს მამას. მე სხვა შეფასება ეხლა ამ წუთში არ შემიძლია. ეს იყო რა თქმა უნდა ერთის ხრიევ სურვილი, რომ შური ეძიათ ადამიანზე, რომელიც არ ცხრებოდა იმისათვის, რომ ესე ვთქვათ, ბოლომდე მიეყვანა ან მიეყვანებინა თავის შვილის გამოძიების საქმე. მეორე ხრიევ მე ვეთანხმები მათაც ნაწილობრივ, მაინც რომ ეს მარტო ამ ადამიანის იური ვაზაგაშვილის განადგურების მიზანს არ ემსახურებოდა, ეს შესაძლოა მიდიოდა უფრო შორს, შესაძლოა არის ამაში რაღაცა სურვილი, რომ ასე ვთქვათ, დააშინონ საზოგადოდ საზოგადოება და იმ გამხმაურებელი საქმეების ყველა ის ადამიანი, რომელიც ასე ვთქვათ მოითხოვს სამართლიანობის აღდგენას. არ ვეცი, ესე ვთქვით, ის რომ ეს აუცილებლად უნდა იქნეს გამოძერებული და რაც შეიძლება მალე, ამაზე ეხა დავა უბრალოდ არ ღირს და საზოგადოება არ ამგონია, რომ მოითმეს ამ საქმესთან დაკავშირებით მაინც განცხადებებს, რომ ვაცალოთ, ვნახოთ, გამოძიება მიმდინარეობს და ესეთი სამორიგეო სიტყვები, ასე ვიტყოდი, რომ მუდმივად რო გვესმის ხოლმე გახმაურებულ საქმეებზე. ასეთი რამე აქ უბრალოდ ეხა არის, იქნებოდა შეუწყნარებელი და იქნება კიდევაც შეუწყნარებელი საზოგადოების მიერ, არ იქნება შეწყნარებული. პირად კონტროლზე აიყვანა პრემიერ-მინისტრმაც ეს საკითხი და პროკურატურას მოუწია, რომ დაუყოვნებლივ მოხდეს გამოძიება. თუ ფლობთ თქვენ რამე ინფორმაციას უკვე ზურაბ ვაზაგაშვილის გარდაცვალების ფაქტთან დაკავშირებით, რამე საქმე გახსნილი ხომ არ არის, დეტალებს ხომ და მე მესმის, რომ იუსტიციის სამინისტრო და პროკურატურა ცალკე საქმეების წარმოთქმ თქვენ უფრო სხვა მიმართულებით მუშაობთ, მაგრამ შემთხვევით ხომ არ გაქვთ რამე ინფორმაცია, ხო არ ფლობთ რამე დეტალს? არა, სამწუხაროდ, როგორც თქვენ თვითონ აღნიშნეთ, იუსტიციის სამინისტრო გამიჩენილია პროკურატურისგან, განსაკუთრებით საპროკურორო უფლებამოსილების განხორციელების კუთხით, ანუ კონკრეტულ სისხლის სამართლის საქმეებთან დაკავშირებით, არა თუ მე,
არამედ იუსტიციის მინისტრსაც არ გააჩნია ინფორმაცია. ძალიან დიდი მადლობა რომ პასუხეთ ამ შეკითხვას და მოდით უკვე გადავიდეთ მთავარ თემასთან დაკავშირებით. ეს არის არასრულწლოვნებისთვის მართლმსაჯულების სპეციალური კოდექსი, რომლის პრეზენტაციას თქვენ გუშინ გამართეთ. ყოველ შემთხვევაში ასე გაშუქდა ამ სახელწოდებით საინფორმაციო სააგენტოების მხრიდან. Რა წერია ამ კოდექსში და რატომ დადგა დღის წესრიგში აუცილებლობა იმის, რომ არასრულწლოვნებთა მიმართებაში შეიქმნას სპეციალური მიდგომა? Ასე ქვია, დიახ, არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი. Ეს იქნება დოკუმენტი, რომელიც ერთ თავის თავში, ერთ დოკუმენტში მოაქცევს ყველა იმ პრინციპსა და ნორმას, რომელიც არასრულწლოვნებს ეხებოდა და რომლებიც იყო განფენილი სხვადასხვა ნორმატიულ აქტებში, მათ შორის სისხლის სამართლის კოდექსში, სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში, ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსში, პატიმრობის კოდექსში და ასე შემდეგ. Ეს დოკუმენტი ყველა ამ ნორმას, რომელიც ეხება არასრულწლოვნებს, მოაქცევს თავის თავში. Ეს ერთი. დღეს დღემდე ეს ერთიანი მიდგომა, ხო, ცალკე კანონების დონეზე. მიდგომა არსებობდა, უბრალოდ ნორმები იყო სხვადასხვა ადგილებში. ხა თვითონ მიდგომას რაც ეხება. ეს მიდგომა ყოველთვის არ იყო შესაბამისობაში ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სამართალთან და კონკრეტულად არასრულწლოვანთა სამართლის იმ პრინციპებთან, რომლებიც არის დადგენილი საერთაშორისო სამართლით. Მე გულისხმობ ბავშვის უფლებათა დაცვის კონვენციას პირველ რიგში, ამ კონვენციის ფაკულტატურ ოქმს, ასევე სხვადასხვა, ასე ვთქვათ, სახელმძღვანელო მითითებებს, როგორც გლობალურ გაეროს დონეზე, ისე რეგიონალურ, ევროპულ დონეზე, მაგალითად ეგრეთ წოდებულ მინიმალურ სტანდარტებს არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების სფეროში, ეგრეთ წოდებულ პეკინის წესებს, ასევე ეგრეთ წოდებულ ჰავანას წესებს და რამდენიმე სხვა საერთაშორისო, ასე ვთქვათ, ინსტრუმენტს, სადაც ყველა ეს პრინციპი არის ჩამოთვლილი. ყოველთვის ჩვენი კანონმდებლობა ამასთან შესაბამისობაში არ იყო და დღემდე არ არის. აქედან გამომდინარე, მთავარი ამოცანა რა საკურველია ამ ახალი აქტის, ამ ახალი კანონის იქნება ის, რომ ჩვენი ქართული კანონმდებლობა სრულ შესაბამისობაში მოვიდეს საერთაშორისო სამართლის პრინციპებთან. აი, მთავარი რაც იცვლება, თქვენ ახსენეთ, რომ საერთაშორისო პრინციპებთან შესაბამისობაში ხშირ შემთხვევაში არ იყო ქართული კანონმდებლობა. გვახსოვს ნულოვანი ტოლერანტობა გამოცხადებული, რომელიც იყო დანაშაულთან მიმართებაში, არ ჰქონდა მნიშვნელობა სრულწლოვანი იყო თუ არასრულწლოვანი იყო, ყველა მიდიოდა საპატიმრო დაწესებულებაში. სამწუხაროდ გვახსოვს ესეთი ფაქტიც. რა იცვლება დღეს? ანუ რა ხდება არასრულწლოვანთან მიმართებაში, თუ ის ჩაიდენს დანაშაულს? რამდენიმე ყველაზე მნიშვნელოვან ნოვაციას და პრინციპს გამოყოფთი და სენელმა მერე თავად შეაფასოს რა იქნება ცვლილება. მთავარი ღერძი ამ, ასე ვთქვათ, ახალი კანონმდებლობის გახვავთ ბავშვის საუკეთესო ინტერესების, არასრულწლოვნის საუკეთესო ინტერესების პრიორიტეტულობა. Საქმე ის არის, რომ მოგეხსენებათ, რომ სამართალს, მათ შორის სისხლის სამართალს, გარკვეული პრინციპები გააჩნია. მათ შორის მართლმსაჯულების ინტერესები, ის, რომ, ასე ვთქვათ, დანაშაული უნდა გაიხსნას, რომ ვინც ჩაიდინა დანაშაული, ის უნდა წასდგეს მართლმსაჯულების წინაშე და ასე შემდეგ. მაგრამ ყველგან მთელ სისხლის სამართალში ცხადია არსებობს გარკვეული ინდივიდუალიზმის პრინციპი, ინდივიდუალური მიდგომის პრინციპი, მაგრამ აქ ამ შემთხვევაში ეს კიდე უფრო იქნება გამოყოფილი და რაც თავარია, მხედველობაში უნდა იქნეს მიღებული უპირველეს ყოვლისა ბავშვის საუკეთესო ინტერესები, ანუ მისი ინტერესები რომ განვითარდეს, მისი ინტერესი რომ მიიღოს განათლება, მისი ინტერესი რომ იქცეს საზოგადოების, ასე ვთქვათ, ღირსეულ წევრად, ის ინტერესი რომ ვთქვათ მოექცნენ მას როგორც, ასე ვთქვათ, არასრულწლოვანს, მიიღოს მას განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, მისთვის საჭირო რაოდენობის სითბო, ყურადღება საზოგადოებისგან. აი ეს ყველაფერი არის ინტერესი, რომელიც მისი ფლიანობაში რო ვთქვათ განვითარებისთვის არის განვითარების კენ არის მიპყრობილი. როდესაც ვამბობთ, რომ ამ პრინციპის პრიორიტეტულობაზე ვაპარაკობთ,
ყოველთვის მოსამართლემ უნდა მიიღოს ხედულობაში ის, რომ კი შეიძლება ამ არასრულწლოვანმა ჩაიძინა დანაშაული, შეიძლება თქვათ მის მიმართ უნდა დადგეს გამამტყუნებელი განაჩენი, მაგრამ შეიძლება მას უნდა დაეკისროს სასჯელი, მაგრამ განვითარებისთვის, მისი განვითარებისთვის კონკრეტული გადაწყვეტილებები რამდენად იქნება, ასე თქვათ, რამდენად შეუწყობს კონკრეტული გადაწყვეტილებები ხელს მის განვითარებას. აი ეს არის კითხვა. თქვენ ახსენეთ მოსამართლე, თქვენ ასევე ახსენეთ განათლება, თქვენ ახსენეთ ფსიქოლოგიური დამოკიდებულება არასრულწლოვანთან მიმართებაში. ერთია, რომ მივიღეთ კანონი, რომელიც აერთიანებს და ბავშვთა უფლებები უფრო მეტად იქნება დაცული და დაცული იქნება საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად, თუმცა რამდენად მზად არის თვითონ ეს ინსტიტუტები, რომელიც ჩამოთვალეთ. თუნდაც სასამართლო სისტემა, თუნდაც სასჯელ აღსრულებითი სისტემა, განათლების სამინისტრო, რამდენად არის შექმნილი დღეს არასრულწლოვანისთვის შესაბამისი პირობები და კანონის მიღების შემდეგ ხوار გეგმავთ აი ამ მიმართულებითაც კოორდინირებულად იმუშაოთ უკვე შესაბამის უწყებებთან, რომ ერთია წერია კანონში, მაგრამ მეორეა რეალურად განხორციელდეს. დიახ, უპირველეს ყოვლისა ამ კანონის ერთ-ერთი კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ინოვაცია გახლავთ ის, რომ არასრულწლოვანთან საქმე უნდა იქონიოს სპეციალიზებულმა პროფესიონალმა, სპეციალიზებულმა მოსამართლემ, სპეციალიზებულმა პროკურორმა, სპეციალიზებულმა გამომძიებელმა, სოციალურმა მუშაკმა, ადვოკატმა და ასე შემდეგ. ანუ იმ ყველა იმ ასე ვთქვათ თავისი სფეროს წარმომადგენელმა, რომელსაც აქვს სპეციალური მომზადება და ტრეინინგი არასრულწლოვანი საქმეებში. შეიძლება იყოს კარგი მოსამართლე, მაგრამ თუ ასე ვთქვათ სპეციალური მომზადება არ აქვს გავლილი არასრულწლოვანი საქმეებში, ასე შემთხვევაში ამ კანონის ამოქმედების მერე ვეღარ განიხილავ არასრულწლოვანი საქმეს. აქედან გამომდინარე, ყველა ამ პროფესიონალის მომზადება ჩვენ დაგჭირდება, ანუ გარკვეული რაოდენობის მოსამართლეების, დიახ, გარკვეული რაოდენობის პროკურორების, გამომძიებლების, პოლიციელების, სოციალური მუშაკების, სახაზინო ადვოკატების, ამათი მომზადება ყველაზე რასაკვირველია დაგჭირდება. აქედან გამომდინარე, როცა იქნება კანონი მიღებული, ის თავიდანვე ბუნებრივია ვერ ამოქმედდება, რაღაცა გარკვეული დრო დაჭირდება იმისათვის, იმას, რომ ეს ხალხი მომზადდეს არასრულწლოვანთა საქმეებში. ამაზე გადაწყვეტილებაც კი იქნა სპეციალურად მიღებული გუშინ სისამართლის რეფორმის უწყებათა შორის საბჭოზე, როდესაც გადაწყდა, რომ უნდა შეიქმნას, ესე ვთქვათ, უწყებათა შორისი საორგანიზაციო, ასე ვთქვათ, ჯგუფი, რომელიც დაგეგმავს ტრეინინგებს, მოიზიდავს შესაბამის დონორებს, შეადგენ შესაბამის ტრეინინგისთვის საჭირო მოდულებს, თქვა საბაზო მოდული, თქვა შემდგომი საფეხურის მოდული და ასე შემდეგ. და როდესაც ეს საორგანიზაციო ჯგუფი ამას ყველაფერს, ამ ინფორმაციას თავს მოუყრის და დაგეგმავს უკვე ამ ტრეინინგებს, მაშინ გაირკვევა ის დროც, როდის შეგვეძლება, როდის იქნება ქვეყანა მზად, რომ ეს ახალი კანონმდებლობა ამოქმედდეს. ეს შორეული პერსპექტივა, დაახლოებით გათვლები. ეს არის სერიოზული შორეული პერსპექტივა. ჩვენ არა გვაქვს იმის ფუფუნება, რომ თქვათ, წლები გადავდოთ ეს საქმე, რამდენიმე თვე ამას ნამდვილად დაჭირდება, მაგრამ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, უნდა იყოს გაწერილი და ორგანიზებული ძალიან მკაცრად. და ტრენინგები ახსენეთ, ანუ ჩაერთვება საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები, პრაქტიკა, რომელ ქვეყანაშია ყველაზე კარგად არასრულწლოვანთან მიმართებაში მსაჯულება, აი გამარჯვებული დახვეწილი გვაქვს, ასე ვთქვათ, წინასწარი შეთანხმება გაეროს ბავშვთა ფონდთან, UNICEF-თან, ევროკავშირთან, დიახ, აგრეთვე გერმანულ ფონდთან, სამთავრობო ფონდთან, GATE-თან. ეს მინიმუმ ეს სამი დონორი ყავს ამ ეტაპზე. ასევე ჩეხეთის მთავრობას აქვს გამოთქმული მზადყოფნა, რომ დაგვეხმაროს ამ ტრეინინგების დაგეგმვაში, ორგანიზებასა და განხორციელებაში. შესაბამისად, ექსპერტებით თუ საჭირო იქნება ამ დონორებთან კოორდინაციაში იქნებიან მოწვეული. რაც შეეხება ექსპერტებს, ხოდეშორის ალბათ საინტერესო იქნება მსმენელებისთვის, რომ თვითონ ეს კანონმდებლობა ჩვენ შევიმუშავეთ საერთაშორისო ექსპერტების უშუალო ჩართულობით და მათი დახმარებით. ამ კანონპროექტის შემუშავებაში გაეროს
ვაპატიეთ ევროკავშირის ტექნიკური დახმარების საექსპერტო ჯგუფის ხელმძღვანელი მოსამართლე რენატე ვინტერი იყო უშუალოდ ჩართული, ხოლო უკვე თავდაპირველი დრაფტის კომენტირებაში ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ასფეროს ერთ-ერთმა აღიარებულმა საერთაშორისო სპეციალისტმა დენიელ ოდონელმა, რომელიც ახლა ფაშორის ამწოში თბილისში იმყოფება და გუშინდელ ხდომასაც ესწრებოდა. აქედან გამომდინარე ჩვენ ცხადია, როგორც კანონმდებლობის შემუშავების ეტაპზე იყო, ისე ტრეინინგების ორგანიზებაში და საერთოდ ამ კანონის აღსრულების დაგეგმვაში და შემდეგ აღსრულებაში გვაქვს საერთაშორისო ექსპერტების და საერთაშორისო დონორი ორგანიზაციების დახმარების იმედი და მათი თანხმობა და პირობაც. ბატონო ალექსანდრე, თქვენ ახსენეთ, რომ არასრულწლოვანთა მიმართებაში მოსამართლემ უნდა გამოიტანოს გადაწყვეტილება, რა არის არასრულწლოვანთვის იმ მომენტისთვის გასაგებია, რომ ჩაიდინა დანაშაული, თუმცა მისი ინტერესები უნდა იყოს გარკვეულწილად დაცული. არა მარტო მან, გამოძიების ეტაპზეც, მათ შორის პროკურორმაც და გამოძიებელმაც უნდა იხელმძღვანელოს ამით. ანუ ეს ნიშნავს, რომ არასრულწლოვანთა მიმართებაში უფრო ლიბერალური ხდება მიდგომა, სახელმწიფო პოლიტიკა ისევა. ბევრად უფრო ლიბერალური. ბევრად უფრო ლიბერალური. მაგალითად, მე სხვა პრინციპებსაც ჩამოგითვლით ამის დასადასტურებლად, რომელიც ამ კანონ პროექტშია. პირველი პრინციპი ეს არის საპატიმრო აღკვეთის ღონისძიების და საპატიმრო სასჯელის, ანუ თავისუფლების აღკვეთის სასჯელის გამოყენება მხოლოდ უკიდურეს შემთხვევებში. ანუ საპატიმრო აღკვეთის ღონისძიება უნდა შეეფარდოს არასრულწლოვანს, ან სასჯელი დაეკისროს თავისუფლების აღკვეთის სახით და ისიც შეზღუდული რაოდენობით, მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც უბრალოდ სხვა შესაძლებლობა არის გამორიცხული. ყველა სხვა შესაძლებლობა უნდა იყოს ჯერ, ანუ არასაპატიმრო აღკვეთის ღონისძიება, ან არასაპატიმრო სასჯელი, აწონილ-დაწონილი ძალიან, ასე ვთქვით, ამის გამოყენების შესაძლებლობა უნდა იყოს აწონილ-დაწონილი ძალიან სკრუპულოზურად და მხოლოდ ამის შემდეგ, თუ კი დარწმუნდება პროცესის წარმოებული ორგანო, რომ ეს არ არის საკმარისი კონკრეტული ბავშვის რესოციალიზაციისთვის, მაშინ იქნება, თქვათ, შეფარდებული საპატიმრო ღონისძიება ან სასჯელი. ასევე მთლიანობაში ნაკლებად მკაცრი და უფრო მსუბუქი ღონისძიებების პრიორიტეტულობა არის განსაზღვრული ამ კონკრეტულ შემთხვევაში. არის სხვა უფრო ტექნიკური ხასიათის ესე იგი ცვლილებებიც, რომლებიც არასრულწლოვანთა მიმართ მობიერ დამოკიდებულებაზე მიუთითებს. მაგალითად, თუ ზრდასრული, ასე ვთქვათ, პირებისთვის ბრალდებულად ყოფნის ვადა არის 9 თვე, არასრულწლოვანის შემთხვევაში მაქსიმალური ვადა იქნება 6 თვე. თუ ზრდასრული პირებისთვის პატიმრობის ვადა, თუ აღკვეთის ღონისძიება პატიმრობა შეეფარდა 60 დღე, არასრულწლოვანის შემთხვევაში მაქსიმუმ 40 დღე შეიძლება იყოს. და ისიც, როგორც მოგახსენეთ, უნდა განხილულ იქნეს, როგორც უკიდურესი ღონისძიება, როცა უბრალოდ სხვა გამოსავალი არ არის. პატიმრობას თავისუფლების აღკვეთის ადგილებში ბევრად უფრო მობიერი დამოკიდებულებაა, თუნდაც იმითი, რომ არასრულწლოვანს ექნება გარეთ გასვლის შესაძლებლობა, მათ შორის სამუშაოს, მათ შორის ოჯახის წევრების მოსანახულებლად. მკურნალობა იქნება სავალდებულო, ანუ მკურნალობას მას გაუწევენ, როცა ის სამას საჭიროებს მისი თანხმობის მიუხედავად, რაც იმას ნიშნავს, რომ სახელმწიფო ვალდებულია, რომ არასრულწლოვანს სურთო არა ეს შესაბამისი სამედიცინო, ასე ვთქვათ, საშუალებები გამოიყენოს მისი ჯანმრთელობის გაუმჯობესებისათვის. სპორტისა და რეკრეაციისთვის იქნება ყველაფერი უზრუნველყოფილი. ძალზე მნიშვნელოვანი ინოვაცია. მე თქვენ ისით, რომ მოწმის დაკითხვის ინსტიტუტთან დაკავშირებით, მე თქვა მოთქმა იმ თვალსაზრისით, რომ სისხლისამართლის საპროცესო კოდექსი ითვალისწინებს, თქვათ, ახალ წეს, რომ მოწმე ის კაცია, რომელიც იკითხება სასამართლოში, სასამართლოს გარეთ პირს არ აქვს ვალდებულება მისცეს ჩვენება, ამ წესის გადავადებასთან დაკავშირებით მოგხსენებათ, რომ არსებობს ადანაშაულობა. მაგრამ არასრულწლოვანთან დაკავშირებით შემიძლია ვამცნო საზოგადოებას, რომ ეს წესი იქნება ამ კანონის ამოქმედებისთანავე
შესული, ანუ არასულ წონის სხვაგვარად დაკითხვა თუ არა სასამართლოში იქნება შეუძლებელი. რეკლამა და რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით ბატონო ალექსანდრე პირდაპირ ეთერში და საინტერესო იქნება თქვენი პასუხი. ლიბერალური პოლიტიკა გატარდა ბევრი მიმართულებით სისხლის სამართლის კოდექსს გულისხმობდა, სისხლის სამართლის პოლიტიკას გულისხმობ, თუმცა ადამიანები ამბობდნენ, რომ ამან გაზარდა ქვეყანაში კრიმინალის მაჩვენებელი. არის თუ არა ესეთი მოსაზრება არასულ წონთა მიმართებაში? რეკლამა და რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში. რა ვიცით კანონის შესახებ? როგორ დავიცვათ საკუთარი უფლებები და თავისუფლება? ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენ დღევანდელი სტუმარია იუსტიციის მინისტრის მოადგილე ალექსანდრე ბარამიძე. საუბრობთ არასრულ წლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსში შესატან ცვლილებებთან დაკავშირებით და კითხვა, რომელიც რეკლამამდე დავს ბატონო ალექსანდრე, იყო ლიბერალური პოლიტიკა, ლიბერალური მიდგომის შემდეგ მუდმივად ჩნდება საზოგადოების მხრიდან დამოკიდებულება, რომ ხომ არ გაზრდის ეს კრიმინალის მაჩვენებელს ქვეყანაში. თქვენ როგორ ფიქრობთ, არასრულ წლოვანთა მიმართებაში შესაძლოა ეს ვერსია, ეს ვარაუდი იყოს? ამნისტიის შემდეგაც იყო საუბარი, იგივე სასჯელის შეკრებითობის პრინციპის გაუქმების შემდეგაც იყო საუბარი და ბევრი მიმართულების სკეპტიკოსი ადამიანები, რომლებიც ამას უყურებენ, არც ისე კარგად. საერთოდ მე მგონია ძალიან დიდი შეცდომა და უბრალოდ მოძველებული აზრი, რომ რაც უფრო მკაცრი იქნები და მეთან დაგვიპაროთ, რაც უფრო სასტიკი იქნები, მით უფრო იქნები ეფექტური. საუკუნეებმა დაამტკიცა, რომ ეს ასე არ არის. უფრო ლიბერალური სისხლის სამართლებრივი პოლიტიკის კუთხით, ვიდრე მაგალითად ჰოლანდია, საქართველო არ არის და სამწუხაროდ შეიძლება დიდი ხანი კიდევ ვერ იყოს. მაგრამ ჰოლანდიაში საკმარისად ძალიან დაბალი მაჩვენებელია, ისე რა ქვია, კრიმინალის. რაც მეყოლებს ზუსტად იმაზე, რომ ლიბერალური დამოკიდებულება, ჰუმანური დამოკიდებულება კი არ ზრდის კრიმინალს, პირიქით ამცირებს მას. ამიტომ ვფიქრობ ჩვენ, რომ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ მოძრაობა ლიბერალიზმის და ჰუმანიზმის მიმართულებით, იმიტომ რომ ეს მხოლოდ აგვარიდებს, ეს იქნება საუკეთესო პრევენცია მომავალში ჩადენილი დანაშაულით. ავიღოთ იგი, ასე ვთქვათ, არასრულწლოვანთა თემა. ჩვენ პირველ რიგში რა უნდა გვახსოვდეს არასრულწლოვანთან დამოკიდებულებაში? მოდი ასე ვიტყვი, ბავშვებთან დამოკიდებულებაში. რომ შეიძლება ბავშვმა ჩაიდინა რაღაც დანაშაული, მაგრამ პირველ რიგში ყოველთვის უნდა გვახსოვდეს სისხლის სამართლის წარმოების ყველა ეტაპზე, მათ შორის განაჩენის აღსრულების ეტაპზეც, რომ ის არის ბავშვი. პირველ ყოვლისა ის არის ბავშვი. და ჩვენ უნდა მივცეთ ძალიან დიდი შანსი მას, რომ დაივიწყოს ეს ყველაფერი. მივცეთ, ასე ვთქვათ, ვაჩვენოთ, რომ საზოგადოებაც დაივიწყებს ამას ყველაფერს, იმიტომ რომ ქარწყლდება და ესეც ერთ-ერთი ინოვაციაა, რომ საჯელის მოხდისთანავე ნასამართლობა ქარწყლდება. ჩვენ უნდა მივცეთ მას შანსი, რომ ასე ვთქვათ, დაადგეს მართლაც გზას. და ასეთი დამოკიდებულება კარგი იქნება, რომ ну расაკურველია ასე დონეზე, არა ცოტა უფრო კაცრ დონეზე, მაგრამ მაინც იყოს შენარჩუნებული ზრდასრულებთან დამოკიდებულებაში. ლიბერალიზმი არ არის კრიმინალის ზრდის ფაქტორი. სისასტიკე შეიძლება იყოს კრიმინალიზმის ზრდის ფაქტორი და არის კიდევაც კრიმინალის ზრდის ფაქტორი, იმიტომ რომ როდესაც სასტიკად ექცევი ადამიანს და თუნდაც მეტისმეტად არათანაზომიერად მკაცრად ექცევი, მაშინ იბუდებს, ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიურად იბუდებს უსამართლობის გზნობა, შეიძლება შესაძლოა შურისძიების გზნობას გამეთარდეს. აქედან გამომდინარე გამეთარდება რეციდივის ჩადენის სურვილიც. აქედან გამომდინარე ეს არის ძალიან შორეული წარსულის ზარე მოსაზრება, რომ ლიბერალიზმი, ასე ვთქვათ, ზრდის კრიმინალს. ბატონო ალექსანდრე, ასევე საინტერესოა საზოგადოებისთვის სასარგებლო შრომა. ხარჯდები ევროპის ბევრ ქვეყანაში ეს აპრობირებული მეთოდი არასრულ წლოვანთა მიმართებაში თუ იქნება მსგავსი მიდგომა? ეს საზოგადოებისთვის სასარგებლო შრომა დაეკისროს მაგალითად? კი, რა თქმა უნდა. მოქმედებდა დღემდე და თუ ამ მიღების კანონის მიღების შემდეგ ჯერ ერთი არასაპატიმრო სასჯელად ასეთი რამ იყო გათვალისწინებული, რასაკურველია ყოველაც იქნება გათვალისწინებული. პრაქტიკაში რამდენად ხშირად გამოიყენებოდა? იცით რა, სამწუხაროდ არც იმდენად, თუ კი საქმე მიდიოდა
თავისუფლების თუ კი საქმე მიდიოდა გამტყუნებამდე, გამტყუნებელი განაჩენის გამოტანამდე და შემდეგ უკვე სასჯელის დაკისრებამდე, მაგრამ ბოლო წლებში და ეს არის სხვა შორის ჩვენი არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების მიღწევა, ძალიან გაიზარდა განრიდების პროცენტული მაჩვენებელი. განრიდება ეს არის ასე ვთქვათ ინსტიტუტი, რომელიც არის ალტერნატივა სისხლის სამართლებრივი დევნის. განრიდების შესახებ, როდესაც იღებს პროკურორი გადაწყვეტილებას, ამითი ის იღებს გადაწყვეტილებას, რომ არ დაიწყოს სისხლის სამართლის დევნა, ან შეწყვიტოს დაწყებული დევნა. და აქედან გამომდინარე, საქმე არც სასამართლომდე მივიდა, ბუნებრივია, აღარც უკვე გამტყუნებულ განაჩენამდე და სასჯელამდე. აქედან გამომდინარე, პირველ რიგში ჩვენ უნდა ვიზრუნოთ იმისთვის, რომ შემდგომში კიდე უფრო გავზარდოთ განრიდების მაჩვენებელი, მაგრამ თუ აუცილებელი იქნება სისხლის სამართლებრივი დევნის განხორციელება და მერე უკვე საქმის სასამართლოში განხილვა, გამტყუნებელი განაჩენის გამოტანა და ასე შემდეგ, ასე შემთხვევაში უნდა იყოს ხადია გაზრდილი, მათ შორის საზოგადოებრივად სასარგებლოში რომ მისცა სხვა არასაპატიმრო სასჯელების ხვედრითი წელი. არასაპატიმრო სასჯელებს შორის ჩვენ ასევე შემოგვაქვს ერთდროს მივიწყებული, ერთხანს მივიწყებული უფრო სწორედ შინაპატიმრობის ინსტიტუტი, ოღონდ შინაპატიმრობის როგორც სასჯელის ინსტიტუტი. ესეც იქნება, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ალტერნატივა საპატიმრო აკვეთის ღონისძიების სახით სასჯელისა. რამდენად მზად არის, აი თუნდაც შინაპატიმრობას თვითონ თქვენ ახსენეთ, რომ არასრულწლოვანს ექნება საშუალება მოინახულოს მშობლები და ასე შემდეგ ჩამოთვალით. აი ამის უზრუნველყოფა როგორ მოხდება და რა წერია კანონში, რის მიხედვით მიეცემა მას საშუალება, როდის მიეცემა, ანუ ესე გააღებს კარს, გამოვა და მივაროცა უნდა თუ რამე სტანდარტია? არა, ეს არის ხა ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ შეზღუდ რამდენჯერ, მაგრამ შეზღუდული რაოდენობით თვეში, თუ არ ცდები ორჯერ არის. რომ მას შეუძლია სახლში მივიდეს? კი, სახლში მივიდეს, მოინახულოს მშობლები და ასე. კიდე ვიმეორებ, მთავარი ამოცანა არის რესოციალიზაცია, რეაბილიტაცია და ოჯახური სითბო. ზუსტად ერთ-ერთი ფაქტორია ამისი. ადამიანი, როდესაც მოწყვეტილია ოჯახს, სითბოს, ნორმალურ დამოკიდებულებას, ის ხდება რაღაცნაირად ჩაკეტილი. აქედან გამომდინარე ყველა შედეგით, ხო? და ჩვენ არ უნდა ჩავკეტოთ არასრულწლოვანი, მაშინაც კი, როდესაც გამოიყენება საპატიმრო სასჯელი. და მაშინაც უნდა მივცეთ საშუალება, რომ არ გაწყვიტოს კავშირი ოჯახთან, საზოგადოებასთან, პირიქით. თუ კი შემდგომი მისი ქცევა იქნება ამისი, ასე ვთქვათ, ამის საშუალებას მოგცემს, კიდე უფრო უნდა გავზარდოთ ასეთი ვიზიტების რაოდენობა. და თქვენ განათლება, თქვენ ახსენთ რესოციალიზაცია, საზოგადოების სრულფასოვან წევრად დაბრუნება და განათლება ამ მიმართულებით თქვენ ისაუბრეთ ამასთან დაკავშირებით, არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი. ჩვენ გვახსოვს წინა ხელისუფლების დროს დისტანციური სწავლების მოდელი შემოიღეს და დიდი პრეზენტაცია მოეწყო ამ ამბის. თუმცა თქვენთან მიმართებაში ამ ახალი ცვლილებების მიხედვით, რას გულისხმობს განათლების მიღება არასრულწლოვანს? განათლება იქნება სავალდებულო ტერიტორიაზე, საპატიმრო დაწესებულების ტერიტორიაზე, თუ არის რომ დავშოთ უზრუნველყოთ მიყვანა არასრულწლოვანის ჩვეულებრივ საჯარო სკოლაში, თუ აი როგორ ამ მიმართულებით რამდენად ლიბერალური ხდება და რა ხდება? იმ დაწესებულებაში, სარეაბილიტაციო დაწესებულებაში, სადაც მოთავსდება თავისუფლება, თავისუფლების აღკვეთა შეფარდებული არასრულწლოვანი, იქ იქნება სავალდებულო განათლების მიღება იქ, იმ ტერიტორიაზე. მაგრამ რა თქმა უნდა, შეიძლება გათვალისწინებულ იქნეს სხვა შესაძლებლობებიც, უბრალოდ ამაზე იქნება დაფიქრება საჭირო, ზღადია განათლების სამინისტროსთან შეთანხმება. და ბოლოს, როდისთვის იგეგმება აი ამ კანონთა ერთობლიობის მიღება, რომელიც პასუხობს ბავშვთა უფლებების დაცვის კონვენციას და ასევე ევროპულ სტანდარტებთან არის შესაბამისობაში მოყვანილი? როდისთვის ვარაუდობთ, რომ კანონი უკვე ოფიციალურად იქნება მიღებული? ჩვენ ჯერჯერობით ვიმყოფებით საჯარო განხილვის, საჯარო დისკუსიების ეტაპზე. ეს გაიხსნა გუშინ სისხლის სამართლის რეფორმის უწყებათა შორის საბჭოს ხდომაზე. გაგრძელდება ამ კვირის ბოლოს უკვე ყვარელში, სადაც მოვიწოთ უწყებათა შორის საბჭოს ფარგლებში არსებული არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების ჯგუფის
წეურები იქნებიან იქ მათ შორის ამ სფეროში მოღვაწე არასამთავრობო ორგანიზაციები აკადემიური წრეების წარმომადგენლები და ასე შემდეგ თებერვლის დასაწყისში ერთი საჯარო განხილვა იქნება უკვე მოსამართლეების და ადვოკატების მონაწილეობით ეს ხდომები რა თქმა უნდა უკვალოდ არ ჩაივლის ყველას ექნება შესაძლებლობა რომ მოგვაწოდოს თავიანთი წერილობითი მოსაზრებები შენიშნები რომელსაც მე ჩვენ გარკვეული ხნის განმავლობაში 10-20 დღის განმავლობაში უკვე ავსახავთ თუ მივიჩნევთ გონიურულად ამ წინადადებებს ამ კანონ პროექტში სადღაც თებერვლის მეორე ნახევარში უკვე ვფიქრობთ რომ ჩვენ შევალთ მთავრობაში და მთავრობაზე დამტკიცების შემდეგ ის საკანონმდებლო ინიციატივის სახით წარადგინება პარლამენტს და შენიშვნები ახსენეთ თუ არის შენიშვნები არასამთავრობო სექტორის მხრიდან იგივე საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან ამ უშუალოდ კანონთან დაკავშირებით რომელზეც თქვენ განხილვებს აწყობთ ეს დოკუმენტი საჯარო გახდა გუშინ და ჩვენ ველით რომ აი ამ თებერვლის შუარიცხვებამდე პერიოდში პრეზენტაციაზე უშუალოდ აი რამის შეთავაზება ხო არ ყოფილა არა იქვე რაიმე წინადადებები არ ყოფილა გამოთქმული იმიტომ რომ ნუ გარკვეული დრო ჭირდება ეს მოცულობით დოკუმენტი დაახლოებით 100 მუხლისგან შედგება უღრმესი მადლობა ბატონო ალექსანდრე რომ მონაწილეობდით გადაცემის სამწუხაროდ ჩვენ დრო ამოიწურა დიდი მადლობა რომ იყავით დღეს ჩვენი სტუმარი ჩვენ საუბრობდით არასრულწლოვანთა მიმართებაში სახელმწიფო პოლიტიკასთან დაკავშირებით და იმ ცვლილებებზე რომელიც შედის როგორც იუსტიციის მინისტრის მოადგილემ განმარტა ლიბერალური ხდება არასრულწლოვანთა მიმართებაში სახელმწიფო პოლიტიკა ჩვენ დაუბრუნდებით მომავალ ოთხშაბათს სხვა თემით და სხვა სტუმართან ერთად დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად ჩვენ გსურთ იყოთ დაცული. ჩვენ გირჩევთ, რა არის ამისთვის საჭირო. ჩვენ საუბრობთ კანონზე. ყოველ ოთხშაბათს 13:10-ზე ეთერში კანონის დროა. თქვენს პრობლემებს პროფესიონალ იურისტებთან ერთად განიხილავს ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი.